მედუზა, დასვენება და კლაბინგი ერთ სივრცეში უკვე ორი კვირაა თბილისს ახალი ლაუნჯი და კლუბი შეემატა. მედუზა შარდენზე გუშინ საღამოს 80-იანი წლების საღამოს მასპინძლობდა, სადაც სტუმრებმა მონატრებული მუსიკა მოისმინეს. გავიხსენით ზუსტად საახალწლოდ და დღეს გვაქვს ფანკი დისკო საღამო 80-იანები. ესეთი რეტროსპექტივა გავაკეთეთ. კოსტიუმირებული სტუმრები გვყავს დაპატიჟებული, ეს რაც შედიოდა 80-იანებში, ეს ფერადი პარიკები, პანკ როკი, ეს ყველაფერი ნაზავი. მედუზა ლაუნჯი და მედუზა კლუბი არის ორი განსხვავებული ობიექტი საერთო გამყოფი სივრცით. ლაუნჯში მსოფლიოში აღიარებული მედუზას უნიკალური დიზაინის და არომატის მქონე ჩილიმების ფართო არჩევანია. აქ შეგიძლია ნებისმიერი სასმელი, შამპანური ღვინო ან კოქტეილი მოწიო. კლუბის უნიკალური დიზაინი და ლაუნჯის მყუდრო ინტერიერი ყველაზე გემოვნებიანი და პრეტენზიული მომხმარებლის მოთხოვნებსაც აკმაყოფილებს. ეს არის საუკეთესო ადგილი საქმიანი შეხვედრების და დაუვიწყარი საღამოების გასატარებლად. ყველაზე მეტად რაც მომწონს ამ კლუბში არის ჩილიმი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ჩილიმი არის, განსხვავებული და ყველას ვურჩევ, რომ ვისაც გართობა უნდა, კარგი მუსიკის მოსმენა უნდა, მოვიდეს ჩვენთან მედუზაში. დამხვდა რაღაც ძალიან მხიარული პარიკები, დამხვდა სათვალეები და გადავწყვიტე, რომ სათვალე გავიკეთო, იმიტომ რომ რაღაც საინტერესო იქნება და დარწმუნებული ვარ დღეს კარგ დროს გავატარებ აქ. კლუბში მსოფლიოში ცნობილი უცხოელი დიჯეები და ვოკალისტები, ასევე ქართველი მაღალი კლასის მუსიკოსები სხვადასხვა მუსიკალურ პროგრამას ყოველი ხუთშაბათიდან კვირის ჩათვლით წარადგენენ.